რომელიც ეხებოდა მხოლოდ რომელიც ეხებოდა მხოლოდ მხოლოდ ერთ თემას ეს იყო დევნილთა დევნილების თემა. თემა იყო გაშლილი კარგად. Საშუალება ჰქონდა რომ ორ კვირაში წაგვეკითხა ეს ყველაფერი. Მე მოვიწვიე შესაბამისი სამინისტროდან ხალხი, ვესაუბრე მათ, დავრწმუნდი რომ ისინი მართლა კითხულობენ ამას და ძალიან ბევრ რამეზე თანხმობა განაცხადეს მათ, რომ ეს თემები არის სამუშაო. Და მე ვფიქრობ, რომ შედეგი აქედან იქნება კიდე უფრო მეტი, ვიდრე ჩვენ ახლა უნდა დავლოდებოდეთ იმას, რომ დამდგარიყო დეკემბრის ბოლო და ეს მოხსენება მაშინ მოგესმინა სხვასთან ერთად და ეს უკვე ასეთი ვრცელი აღარ იქნებოდა. აი ახლა გომბუცმენს უკვე მზად აქვს მეორე მოხსენება, რომელიც ეხება ჯანდაცვის სისტემას საპატიმროებში. ჩვენ მოვისმენთ მას, დაუძახებთ საჭირო ხალხს და იქნება ჯერ ერთი იქნება დისკუსია, თუ ის ასე თქვა დისკუსიად გადაიქცა, თუ არა და ეს იქნება სამოქმედო გეგმა იმისათვის, რომ ხალხმა ზოგჯერ ადამიანი ახლოდან ვერ ხედავს იმას, რაც შორიდანაც ჩანს. ზოგს გონია ზემოდან ყველაფერი კარგად ჩანს და მე კი ძალიან ბევრჯერ გამომისტია, რომ ქვემოდან უკეთესად ჩანს თურმე. ამიტომ ამას ყველაფერს უნდა ანგარიში გაეწიოს. ომბუდსმენთან როგორი კონტაქტი გაქვთ? ანუ რამდენად თანამშრომლობას ახერხებთ ომბუდსმენის ინსტიტუტთან და რამდენად ავსებთ ერთმანეთს? თქვენ მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო აფინანსებს ომბუდსმენის ინსტიტუტს და ძალიან დიდ ფულს ხარჯავს იმაზე, რომ გამომჟღავნდეს ის რამ მდგომარეობაში ადამიანის უფლებათა დაცვის თემატიკა. დღევანდელი ომბუდსმენი ყურადღებას აქცევს აი იმ თემებს, რომელზედაც მე გითხარით და უნდა ითქვას, რომ ეს არის ის თემები, რომელიც ჟერადია საზოგადოებას. საზოგადოებას მართლაც ეს თემები ძალიან აინტერესებს. განსაკუთრებით ბევრჯერ მეც მომმართავენ განცხადებებით ავადმყოფი პატიმრები. ან და კიდევ ისეთი პატიმრები, რომლებიც ძალიან ავათარია, რომლებიც გარეთ საჭიროებენ დახმარებას. მადლობა ღმერთს, ჩვენი ურთიერთობები არის ისეთი, რომ ვახერხებთ ყველაფერს, რისი მოხერხება შეიძლება. რაზედაც მათ არ დასჯიან, რატო გაუშვეს თქვათ გარეთ საავადმყოფოში მოიწვიეს ექსპერტები თუ სხვა რამ ასეთი. აქ ჩვენ კიდეც ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი. მიდის ძალიან სერიოზული რეფორმა. მანამდე ეს იყო ასეთნაირად, სადაზღვეო კომპანიას გადაუხადეს რამდენიმე მილიონი იმისათვის, რომ მათ მოებათ ამისთვის თავი, ვერაფერსაც ვერ მოაბეს თავი. Და მერე უკვე დიმიტრი შაშკინის დროს ძიმა მიხვდა, რომ ასე არაფერი არ გამოვა, ჩავარდება საქმე და თავის თავზე აიღო სამინისტრომ, რომ ჯერ ჩამოაყალიბებს ამ სისტემას თავის შიგნით და მერე გადასცემს უკვე ჯანდაცვის სამინისტროს. ძალიან რთული თემა არის, უაღრესად რთული თემა, დიდი დრამები და ტრაგედიები, რომელსაც დახმარება ჭირდება. ჩვენ ისევ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ დავრუნდებით ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ, მე თამარ ჩიქოვანი ვარ, ბატონი გია არსენიშვილია ჩემი სტუმარი. ბატონო გია, თქვენ საკმაოდ ბევრ ადგილას სრულიად სხვადასხვა სფეროში მოგიხდათ მუშაობა ბოლო 15 წლის განმავლობაში ალბათ. Ну, მე არ ვამბობ თქვა მანამდე, როცა სამეცნიერო მუშაობით იყავით დაკავებული, იყავით კახეთში რწმუნებული, იყავით სახელმწიფო მინ, იყავით ელჩი, ეხლა პარლამენტარი. რა განსხვავებ? მაინც საჯარო სამსახურია ყველა. სად უფრო კომფორტულად გრძნობდით თავს და სად უფრო მარტივი იყო გადაწყვეტილების მიღება და ამ გადაწყვეტილების შესრულებაზე მერე პასუხისგებლობის აღება მოდის საკუთარ თავზე. სად უფრო კარგად შეძლეთ საქმის კეთება? შეიძლება აი ამ ბოლო ქართულ სიტყვათა წყობაზე გიპასუხოთ, იმიტომ რომ მაჟრიალებს, როცა ეს სიტყვა კომფორტი მესმის ისეთ ქვეყანაში, როგორც ჩვენა ვართ. ვინ შეიძლება გრძნობდეს თავს კომფორტულად, როდესაც ამდენი საქმეა გასაკეთებელი? ეხა რაც შეეხება საქმის კეთებას, საქმის კეთება შეიძლება ყველგან. ამოცანები იყო სრულიად სხვა. ამოცანები იყო სხვადასხვა. ეს ალბათ ცალკე საუბრის თემა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ისტორია. მე ერთხელ განცხადება დავწერე
მაშინდელი პრეზიდენტის სახელზე. ეს იყო 1997 წლის ბოლოს, აი რწმუნებულობიდან წასვლაზე და ეს განცხადება ნახე ამას წინეთ და ნუ არ გამიშვა როგორც ჩანს, თორე დღესაც არ ვიჯდებოდი. და დავწერე და სრული შეგნებით დავწერე ის, რომ მე მადლობელი ვარ თქვენი, რომ ასე ახლოს დავანახეთ ჩვენი ჩემი ქვეყნის გასაჭირით. ერთადერთი რაც მე შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ყველგან სადაც მე ვიყავი ძალიან ახლოს ნახე ჩემი ქვეყნის გასაჭირი, ვნახე საზღვარგარეთ ჩემი ქვეყნის გასაჭირი, როდესაც ასობით და ერთ წელიწადში 3000 კაცი იყო გადმოსული ჩეხეთის საშუალებით ევროპაში. ეს ისეთი ხალხია, რომლებმაც არიციან რა მომავალი ელის წინ. ეს არ არის ის ხალხი, რომელზედაც შეუძლია ზრუნვა გასწიოს ოფიციალურათაც კი საკონსულომ ან საელჩომ, ვინაიდან მათ უარი და ნათქვამი თავისი ქვეყნის მოქალაქეობას. აი ამის გამო ძალიან ბევრი რამ ახლოს მაქვს ნანახი ჩემი ქვეყნის გასაჭირის. ამიტომ არაფერი არ მიკვირს დღევანდელი დღისთვის უნდა გითხრათ. თუმცა არც ალბათ ადრე მიკვირდა მაინც და მაინც ისეთ ასაკში დავიწყე. მე გახლდით 54 წლის, როცა ჩავდექი აი ესეთ პოლიტიკურ სამსახურში და სერიოზულ პოლიტიკურ სამსახურში. მაგრამ ერთი რამე უნდა გითხრათ, რასაც მე ვხედავ და რაც მომწონს ხოლმე რამდენიმე ყველაზე წარმატებული ჩვენი ახალგაზრდა პოლიტიკოსიდან, რომ ისე ვუბრუნდები სულხან საბა ორბელიანის იმ სიტყვებს, რომ დაუჯერებელი არ დაიჯერე, არ ჯერად დაუჯერებლი, საიცი, დღეს თქვენთან რომ მოვდიოდი, გავედი ჩემ აივანზე ადრე დილით და იალბუზი ჩანდა ძალიან კარგად და ჩემ სიმაღლეზე ჩანდა ეს იალბუზი. თუმცა თბილისზე მაღალია ალბათ, არა, თბილისი 400 მეტრია ზღვის დონიდან და იალბუზი კიდე 5000 მეტრზე. ადამიანები ვართ ჩვენ და ბევრი რამე მოგვეჩვენება. მოგვეჩვენება ჩვენ ხანდახან, რომ აი რაღაც ისეთ სიმაღლეებზე ვართ, რაზეც სინამდვილეში ჩვენ არ ვართ. ძალიან სწრაფად დაეშვებით დაბლა და დარწმუნდებით, რომ ეს ასე არ არის. რაც შეეხება იმას, სად უკეთესად, როდის უკეთესად კეთდებოდა საქმე, უნდა გითხრათ, რომ დასაწყისში 95 წელს, როცა მე ეს საქმე დავიწყე, საქმე კეთდებოდა ძალიან ძნელად და სხვა საქმე კეთდებოდა. მაშინ შეიცვალა ფული, მაშინ მივიღეთ პირველი კონსტიტუცია, მაშინ მოხდა პირველი ტერაქტი, მაშინ მოხდა ის, რომ თელავში პირველად დაიწკრიელა ზარმა და დაიწყეს ნაგვის გატანა. დღევანდელ დღეს რომ ჩახვალთ თელავში, იმედი მაქვს მე რომ აღდგა ეს ფესტივალი, არაჩვეულებრივი ფესტივალი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ხოლმე ელისო ვირცალაძე. მართალია კოგანი ცოცხალი არ არის, მაგრამ მისი მეუღლე ჩამოდის. თქვენ შეგიძლიათ ჩახვიდეთ და ნახოთ ისეთი რამე, რაც თქვენ არასდროს არ გინახავთ, იმიტომ რომ თელავი ასე სუფთა იყო მხოლოდ 60 წლის წინ. ეხა ცხადია, მე ვერაფრით ვერ დავიბრალებ იმას, რომ ეს ჩემი ბრალი არის. მაგრამ ალბათ თუ კაცი მიზან მიმართულად მიდიხარ წინ, თუ მიზან მიმართულად ყოველდღე რაღაც საქმეს აკეთებ, იმ იაპონური თქმისა არ იყოს და იმ ცნობილი ფილმისა, აუცილებლად რაღაცა შედეგი ექნება ამას. მაგრამ ეს ყველაფერი, ეს შედეგი არის რა თქმა უნდა ყოველთვის ადამიანის დიდი დაძაბვის ხარჯზე. და რაც შეეხება კომფორტს, მე ვფიქრობ კომფორტი ჯერ ცოტა ადრეა ხელისუფლებისთვის, თუმცა ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ კომფორტულად გრძნობ თავს. ერთხელ გავიგე, ერთი მოხელი ამბობდა და გამეცინა, ეხლა ჩქარა შენ ვიფიქრე, აღარ იქნები კომფორტულად და ასეც მოხდა. ანუ ჩვენ ვიყავით, აღარ მახსოვს, მაშინ თქვენ სახელმწიფო მინისტრი ბრძანდებოდით, ერთად ვიყავით ერთ-ერთ მოლაპარაკებაზე სოხუმში. როგორ ფიქრობთ, აი რა შეიძლება გაკეთდეს? მესმის რომ არსებობს გეგმა, რომელიც თემურ იაკობაშვილმა შექმნა და დობის აღდგენის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მაშინ იმ ჩასვლაზე დობის გარკვეული პროცენტი იყო მაინც, რაღაცა იყო, რომელიც მე არ ვიცი, დიდი ხანი აფხაზურ მხარესთან არ მქონია შეხება, არ ვიცი ეხლა რა ხდება. დობის აღდგენის თვალსაზრისით, ინტეგრაციის თვალსაზრისით, რა შეიძლება გაკეთდეს? როგორც ვთქვა, აფხაზების
მისამართი ასევე ოსების სხვა შორის კარგი ხანი იცვლებოდა რომ ოსებთან პრობლემის მოგვარება ძალიან მარტივი იყო და უბრალოდ იყო აფხაზებთან. მე შემიძლია მხოლოდ ფაქტებზე ვისაუბრო რა იყო ვთქვათ მაშინ, იმიტომ რომ მე ახლა არ ჯენევის პროცესში ვარ ჩართული და არც არანაირ პროცესში რომელიც